ამჯანზე დღეს მისცა ჩვენება, რომელიც თავარია თქვენ წინააღმდეგ. ბატონო, ხაგიდე ხარ, ბადემიმის განაიღო აი ჩვენება შახაბაზი. პირდა პუტინის განაიღო ნაჯობი. პუტინი და მედვედევი იქნებიან ყველაზე კარგი ჩვენებებს მიცემენდი. პუტინი, მედვედევი, გენერალი ბორისოვი, შემიძლია გზერისია მიცემ, ვინ მიცემ შემზე მათთვის სასურველ ჩვენებებს. ასე რომ პოლიტიკური თავშესაფრ არის რა შეიძლება მე პოლიტიკური თავშესაფრ. ხო ხედავთ რომ ყველა ქვეყანაში დიდი სიამოვნებით მიიღებ. რა შეიძლება? მე მქონა შემოგთავაზათ უკვე ის. რა შეიძლება? ყველა ქვეყანაში ამერიკაში ძალიან კარგად მიიღებენ და ამერიკის რეაქციები ნახეთ და სოფლიოს ყველა ქვეყანაში კარგად მიიღებენ. სახელმწიფო დეპარტამენტის მხარდაჭერა რას ნიშნავდა სენატორების და დაიდღეს ნიშნავდა იმას რომ ერთ-ერთ ქვეყანას სადაც უხარია და ამასამართლებენ არის ჩვენ ჩილოეთი და ყველა სხვაგან მიცა ჩვენი მეგობარი გვიცავს და მათზე ვარ დამოკიდებული ყველა არის გაბრაზებული.